მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. თეატრალური ფესტივალი. მოგესალმებით მეგობრებო, ვიწყებთ თბილისის თეატრალურ ფესტივალს, სადაც მოწვეული ყავს რამდენიმე რეგიონალური თეატრი. დღეს თქვენს წინაშე წარდგებიან დილიკაურის, ლანჩხუთის, ხობის და კასპის ერთმანეთზე უკეთესი თეატრები. ისინი წარმოგვიდგენენ ფრაგმენტს ცნობილი პიესიდან რომეო და ჯულიეტა. თავისებური რეგიონისთვის დამახასიათებელი ინტერპრეტაციით. მაშ ასე, სცენას ვუთმობთ დილიკაურის სახელმწიფო დრამატულ თეატრს, რომეო და ჯულიეტა. მიყვარხარ, ჯულიეტა? რა ფრაგი ყვარვა, რომეო? რა ფრაგი ყვარხარ და რა ვარ საკუთარი გეძმავი შვილი საზუსტად? დედა, რომეო, ჩვენ სიყვარულს კაიმედი არ უწერია, რომეო, რა გავაკეთ, ვარ ვიცი? რეიზა, გოგო, რატო? რატო ვიქებ შენ ძმასთან? რატო და შენ მონტეკი ხარ და მეტაპულეტი? ეს ახლა არ უნდა იმასახნა. გოგო, მამიცვინე, შენ კაპულეტი კი არა, თუ ვინ არის იღავი, რა ქვია, ურეკი ან შეგვეთილი? რა მამუსბარი ენა მაგარეთი შე? ჯერ საფხარ უნდა მოხდელა ზიძილიკი. მაინც რაფრაგი ყვარვა, რომეო, რომიკონა? რაფრამი ყვარხარ, იცი? ახლა ახანა რო დაალაგო ხო, აი ჭკინტიყველი, იმერული დედალი, კეთსე, აი ჭადი, თავისი ლობიო მჟავითი, შავი ღვინითი, ხო? საერთოდ არ გევიხედავ ვისკე. პირდაპირ შენ შემოხედავ თვალებში ისევლე, გიგე. შე ამას რაფრავ ნაყვარვალარ? რაო, შენ აგ ნაყვარვალარ? რა ვარ ნაყვარვალ ხარ? ნამედნავად გუნაყარვალა ერთად. ნუ იარი ხა ჯულიეტა მერე. მარა ვარ გამოვაკ, რომეო, ჩვენი სიყვარული ვერ დამთავრდება კარგად. გამახსენ და ახლა დედა ჩემი და мама შენი და ჩვენი ოჯახები დაპირისპირებულები არიან ერთმანეთთან, წრები არიან ფაქტიურად და რანაირად განვითარდება ჩვენი სიყვარულის ამბავი? მეტად ღიარგავა რა ცხადნახა ამბავი რო არ გეიგო რა. გოგო, ვიცი, შენება ჩემპანაზე ავტობანმა რა უნდა გეიაროს? იქნება მოგვარდეს ეს საკითხი პატარა და მე იმდენ ფულს ვიშოვით, ასე აყელამდე გვექნება შემოსავალი. გითხარი, იქნება გეკა დიფიქროს ამაჩენ. არა, არუშველის მაგან ვავი რომეო, რა ჯანდაბავ ხნარ ვიცი. არუშველის და ევიგლავთა, აბა რა ვიცი, აგი რა. ევიგლავთა. ევიგლავო, რა ვა. რა საკეთებ რომეო? რას ვაკეთებ და წვირიანი ხელები საჭმელს ჭამ გოგო და ბაქტერია რო წა იქნება მამკლავს აბა რა იქნება და დეიზვენებელი ჩემებს და დევისვენებ მეც ჩემი გულისთვის საწამლავს დალევ რომეო რა არის ჯულიეტა აინდა მაინც დღეს ვერ დავლევა ხაო თუ მაინდა მაინც დალევაგინდა რა არიცი შე რო ისე ისეთი ცივი ყავა გამიკეთე ბოთლს დალევ მეც დაკეთებული მაქ რა ვარი ანდგრეული არის? აჰა. არ ხარ უღა, ხო? აუ, რა გაზი გოუშვა. აუ. თედა, თედა არ დამესხა ტარაბუა. რა? რა სიკტილი დაგალებია, გოგო, რა? ეს რა? მე რა სიკტილი დაგალებია, კაცო? არ გითხარი ამდენას დარის, ნუსა მოკლავს ხო? თედა, რა გავქნა? აი მამამიჯერე. მამსპო და მამინაგავა ორგანიზმი. მიეშველე. ვაიმე, მიეშველე, ჯულიეტა არის. რომეო? ვაი, ბეთა. რაშველი, რომეო? დედა, რა ქენი ბიჭო ესი? თავი მე იკალი ბიჭო, ახლა სიკტილი იქნებოდა. ლამარიას გოგოს ქორწილში რო ვარ, წასასვლელი შაბათს. ჰა? არა და უნდა წევიდე, მაგრამ რო წევიდე, რა კაბა შევიდო, კაბა არ მაქვს არაფერი და რო ვიყიდო იმის ფულიც არ მაქვს, რო ვიყიდო ახალი კაბა და აბა ძველი კაბითი ხო არ წავალ, თან რო მივალ იგანა, საჩუქარი არ უნდა მიუდანო, ხელცარიელი ხო არ მიუტრაკუნდები იგანა. იმათ მაგ ჩემე ოქროსები მომიტანეს და მე ხელცარიელი ორი კაბი კი არ უნდა მიუდანო, რო მივალ რომეო. ჰა? საგამოყო რომეო თავია? ასე თავმოჭრილმა რანაირად მიარო? მე ვიკლავთა? მეიტანო ნაკეთ ფული მერე ჩემთან. თედა რა კაი იდეა მომივიდა, მოვატანიე ფულს აქეთ. მეიცა მე ვიკლათავი. არა, რა ხანდა იყო. აი
აპლოდისმენტები. ახლა კი სახელობის დრამატულ თეატრს. რომეო! ჯულიეტა! რომეო! ო, ჯულიეტა! რომეო! ჯულიეტა! რომეო! კარგი მომენტატვენი გოგო, რა იყო ამერთი და იგივე თაგამაგები, რომანტიკა არის ახლა მაგა? რომეო, ჯულიეტა, რომეო, ჯულიეტა, ეგარო ჩე რა. გიყვარ ვარ რომელო? რომელო არა, ლუკაკუი შეჩემაალა შენა კიდე, რომეო არ მე. რა მნიშვნელობაა კაცო, კაცი ხო ხარ რა ვქნა? გიყვარ ვარ თუ კიდი ვარ ახლა მომახსენ. გოგო, მომესმენდა შენა, შაურამები ხო გაჭამე თბილისში და. ოდე. აკეთ რომ წამოვედით ხეთაში და ხო ჩაგასკოდუნეი ლობიანებით, აღავაგებინე მითხალი ერთი. ოდე. მერე შეშობენძაღლო, მაგდენ რამეს გაგიკეთებდი, რო არ ყვარებოდი შენა, აღავაგებინე ერთი რა. ეხლა რატო არ არავქნა ისეთი кай გოგო ვარ რო? ჯულიეტა. ჯულო. რა გინდა შემომიფსმულო? მამიხედი აკეთა შეკაგძაღლო, სიყვარული დააგიხსნა გოგო, გაიმიგე შენა. ვინე? რა სიყვარული უნდა ამიხსნა ბიჭო? გინდა რომ мама ჩემა გათრიო ძველი ბლაში. ანუ мама შენი უნდა ჩადგა ჩვეშორი, საერთოდ არ გატამრიო გოგო საერთოდა. მადა რეკლამა გოგო, გაიგე შენა. ეხლა რომეო არიცი რომ ჩვენი მშობლები წინა აღდეგნი არიან რა ვქნა? ადე დავოარა, მერე იტყვი არა, რათასვაო გაიგე. რა უნდათ, რა ვიდაო, რა ვითაცა, ვინაიდანაო, რაო, რაო. გაიგე ხოლმე, ნუ აიჯაგრები ხოლმე რა. ხო, კაროჩე, კარგი ხო. თუ მასია მე მოვიფიქრე რაც უნდა ვქნა ახლა, გამიგე შენა? აბა. დავლევარაცა. დავდები მერე დასვამი საჭესთანა. რო გამოვა ლიქიდან არა. ეგერე გავაყოლებ თვალსა ვიღაციცო, სადა მავაკვლევინებ ვიღაცასა თავსა, გაიგე. მომკლავს ვიღაცა იაბარაციზავს. ცუცოცო თავსა გავაყოლებ, გაიგე შენა? შენ თუ ეგრე იზამ, იცი რას ვიზამ? რას იზავ ჯულო, აბა. თვალებს დავხუჭავ ხო და ავტობანზე ვირბენ და თავს მოვიკლავ. ჯულო, მაიტა სხვა რამე შანსი არ არის, რამე სხვა გამოსავალი არ არის? машина იმასა დამპალვარს შევჭამ რა ქვია და მომწამლავ და მოუკუდები რა ვქნა? კაროჩე რა, ბოლო ჭამას ვასილი უნდა ჭამო შენ ჩემის ედებაღელო შენა, გამაგებინე ერთი მითხარი რა. машин იცი რას ვიზამ რომეო? ო რასა აბა? აემ საწამლავს დავლევ და თავს მოვიკლავ. ო ეგა ჯულო უკვე სხვა ბაზარია. გამიხსენი ახლა ვერ ავხსნი. აბა ვინცა იქ გაიარ გამოიაროს ხო და кай თვალით შემოგხედოს. ხო. იმათ გაუმარჯოთ. აი ეგრეგე დაცვალე შენ და აბა უყურე როგორ უწკაპუნებს. თაგაჯერია ლა. რა რაღაცა იყო რა ქნა, კიდე დავლებდი ერთი. ბაიტა ერთი წამია ჩააყოლე ძილო. ბაიტა რამე ჩასაყოლებელი არა გვა. ბოდი გადაცვალე შენ და ჩემი ხელით არე დაკრეფილი სულა. რო გაიტურნები ხოლმე გუძუძუ გოჭები და რა კი რაღაცა და აბა როგორ ახარ? ვაიმე. რა არის ჯულო? რა არის? ვაიმე რომეო. რა გინდა? დაუბრუნდა მე ხვა. რას ამბობ გოგო? ვაიმე. გვირაცავ ხედავ ბიჭო მგონი. კუდამიგანა? რა ხდება ჯულო გამაგებინე გოგო, რა გვირაცა ხედავ მითხარი? ორზოლია სალურჯი განათებებით ან ზემოთა პარაპლანებით ა? ოდე. ეგა გოგო გოგორის გვირაბი არის, არ კოდები, რაც გათაბრია იმენა რა. კოდები ბიჭო. მართლა მომწა შობენ ზაღალი ხა. აი ვაკეთო ახლა მეთხარი ჯულო, რა დროს ამოკოდი გოგო გაბაგებინე რა. აა, ვაში და მეც ამოვიკალავ თავსა კაროჩე. მარა თავი რომ მოვიკლა, ვაში მაგ მოსაკარეფი მერე და. მარა იყოს და დამოუვა რა, არაუშავს კაროჩე, მოვიკლა თავსა და ჩემაც მომკრიფოს რა. რა უჭეს რა, რო კოტრიალობს იქა ბუტაკასავითა, მარტო რო არაფერს რო არაკეთებს, გაბიგე შენა. აი კარგი მოვიფიქრე. აი მოვიკლავ ხა თავსა და როგორი არის მარტო ისა ვაშლის კრეფაი ნახავ შენა, მოიცადე? აგე მომკლა რა გაროჩე. ახლა კი თქვენ წინაშე წარდგება ხობის ედემი ღურცკაია სახელობის დრამატული თეატრი რომეო და ჯულიეტა. რასა რო აკეთებ? ჯულიეტა ხუნწარია. რას უნდა ვაკეთებდე? მე რატო უნდა გავაკეთო რა, მე ბიზნეს ვუმენი ვარ. ჯულიეტა ხუნწარია, მაგრად მომენატრე.
გაჩუმე ბიჭო ენა, мама ჩემ არ გაიგოს, თორე მომგუდავს ელარჯით. ისე როიცოდე შენ ჩემი ცოლი თუ არ გახდები, მე თავს მომიკლავ. მათხუებ რომ მე ოჯალაღონია? არა, მართლა გიუგნები, დავლევ ლიმონადს. რასა რო ლაპარაკო, ჯერ რა ლიმონადს დალევ? ის არის ის შენ? ადამი ჯალაღონია რო აკეთებს, ვანაში რო ლიმონადს ასხავს. აი ეგ ლიმონადი საწამლავია. დედა, შენ გიყვარ ვარ მე რომეო ჯალაღონია? რასა რომ ამბობ, ჯულიეტა ხუნწარია, აბა არ მიყვარ ხარ, მაგრამ მიყვარ ხარ. დედა, რასა რომ მეუბნება, მართლა მაგრად გიყვარ ვარ, როგორ გიყვარ ვარ, აბა? იცი როგორი მიყვარ ხარ? აი ვაკეში რომ ხაბაშიძეზე ხო იცი 4-5-იანი. ეგ არა და ვაჟაზე რომ აქ სამურთალოზე 2-5-იანი. მაგას გავყიდი და მე ერთად გადავიდეთ იმ 4-5-იანში ვაკეში და ვიცხოვროთ ბედნიერად. ახლა მე ვფიქრობდი რომ მე ოჯალაღონია და იცი რა მოვიფიქრე? ედემი შურხაიას ხო არ გავყვეცოლად. იმას ქონებები აქვს, ბევრები აქვს თან ძალიან. იმას გავყვები, კარგად ვიცხოვრებ, მერე გავშორდები და მერე მე და შენ ვიცხოვრებ ტკბილად და ბედნიერად რომეო ჯალაღონია. რატომაც არა, ისე საქმეს თუ წააგება, ხა ჯულიეტა ხუნწკარია, რატომაც არა? ო, მართლაც კი, რატომაც არა? ხო, რატომაც არა, მაგრამ მამაშენია ურთიერთობის წინააღმდეგ ეგ გვიშლის ურთიერთობას. აჰ, გვიშლის რას ქვია, ინსტაგრამის ფოტოებია? გძნობაზეა საუბარი, რომეო ჯალაღონია. ხო და მე მეც მაგას არ ვიძახი, რომ ჩვენი ურთიერთობაზე აქ საუბარი. რა უნდა ამ მამაშენს ვერ გავიგე, თხილი მოვიპარე? რომეო ჯალაღონია. შენ ჩემს გამო თავს არ მოიკლავ? მოვიკლავ შენ გამო თავს, აბა არ მოვიკლავ, ეხა ჯულიეტა ხუნწარია, მაგრამ მე რატო უნდა მოვიკლა თავი მამაშენმა მოიკლას ეგ არის წინააღმდეგი. ამას უყურე ერთი მამაჩემ საქმეები აქვს, ვაჟბატონო. ხო და ვერც მე ვერ მოვიკლავ, არ მცალია. რატომ არ მცალია ვითომ რომ მე ოჯალაღონია? ბიძა ჩემი ჩამოდის როსტოვიდან და უნდა დავხვდე. კაი ბატონი, მაშინ მე მოვიკლავ თავს. იცი რა შეძამ? უაქციზო სიგარეტებს მოუწევ ბევს, ერთად ბევს. და მოუწევი კიდეც რომეო ჯალაღონია. მაგრამ მე რატომ უნდა მომიკლა თავი? მე ხობს ჩემზე უკეთესი ვინ დარჩება? არც არავინ, არა. არავითარ შემთხვევაში არ მომიკლა თავს, რატომ უნდა მომიკლა? მაშინ ასე ვქნათ, ეხა მართალი ხარ, არც შენ მომიკლა თავი, არც მე არ მომიკლა თავს. შენ შენ გზაზე, მე ჩემ გზაზე. კი ბატონი, შენ შენთვის, მე ჩემთვის. ჯულიეტა, ხუნწარია. ახლა აკრამ მოსატანია, მაგრამ სექსი ხო არ გინდა დაუშვათ? მინდა რა სქია ბიჭო? ეს კი მოსნაყინია? აუ რაიანა გოგო გაჩერდი მეტოვე. რატომ გამოწინეს? ენა კი არა შენ ბაყვი უნდა ნახო. აი ახლა მეტოვე რანაირი ლაპარაკი და გოგო ნუ მოწინეს მეთქი. არა მართლა უნდა ნახო. აი ახლა გოგო გაჩერდი მოგდის ის გამიღე. მართლა უნდა ნახო ბაყვი. გოგო გაჩერე გენ. მართლა უნდა ნახო ბაყვი. მართლა უნდა ნახო ბაყვი. აა სერიოზულად? აა რომეო ჯალაღონია თან ორი ბაყვი უნდა ნახო. ორი ცალი ბაყვი ერთად უნდა ნახო? კი ბატონო. უშენგენაც მოლე ჯულიეტა ხუნწარია. წამოდი რომეო გავიქცე. წამოდი მანახე ბაყვები. წამოდით. მომდევნო გამომსვლელებმა მთხოვეს, რომ რაც შეიძლება მოკლედ გამომეცხადებინა ისინი. ასე რომ ლანჩხუთის თეატრი. აჰ! შენ ახარ ჯულიეტა? რეიზარ ვარ რა. გაფერხა ჯულიეტა. რა რა? გაფერხა თქვა. დავას კითხულობ მისა, რომეო? რა ვა გახავ კითხულო? რა გახავა? მიყვარხა ჯულიეტა. მეც მიყვარხა, რომეო, თუ გამია. გადალებული ვარ, ჯულიეტა იმფერ მიყვარხა შენ? მეც მიყვარხა, რომეო. არა. мама შეერო არ წინააღმდეგ ჩვენი სიყვარულის, მაი ხო ვაი თუ შე? რა ხდა, რომეო? ახლა მაგა შენ წერო გადაურგები და რა ხდა? მე ვიყო თავი ბაში. შენ რა დონე ვიყო, თავი მე ვიყო, თავი. შენ რა ზები ვიყო, რომეო? შენ მე ვიყო, თავი. შენ რა მე ვიყო, თავი. რომეო, თავი მე შენ. რა ჯერ მე ვიყო, რომეო? თავი მე ვიყო.
მადლობა, დიდი მადლობა ლანჩხუთის. აფრის. დიდი მადლობა და დიდი მადლობა ყველა გამომსვლელს და დროა გამარჯვებული გამოვავლინოთ. ჟიურის გადაწყვეტილებით შექსპირის პიესის ყველაზე მოკლედ და სრულფასოვნად გადმოცემისთვის გამარჯვა ლანჩხუთის თეატრმა. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.